მოგესალმებით. მე ახლა ვიმყოფები ბორჯომის რაიონში, სოფელ ტბაზე. Რაღაც პატარა ინციდენტი შეგვამთქვა გუშინ. წესით გუშინ დამეწყო გადაღება, მაგრამ ასე მოხდა, რომ დამრჩა სახში დრონის პულტი. და მომიწია ისევე თბილისში დაბრუნება და მე ისე უკან წამოსვლა. ხო და ნუ ესე რეალურად ახლა დღეს დავიწყე ჩაწერა და ნახოთ რა იქნება. მოკლედ ახლა გამოვედით დილის გასეირნებაზე. მე და ჩემი მეუღლე მეპატრონებმა გვითხრეს, რომ ბინის მეპატრონებმა, რომ ქვემოთ არის რაღაც პატარა მინდორიო. სადაც არის ხათი რისი ხე არისო? პანტის ხე. ხო და შევეცდებით პანტის ხესთან ვიფრინოთ. დილის ვარჯიში. ახლა დაუბანაკებით მე და ხატია და ვეცდები ვიფრინო. ყველაფერი რიგზია. გაიღიმე ქემაიც. რაღაცებს კითხულობს, აქაც ინტერნეტია, ახლა ხო არ შეიძლება. თქვი არა ინტერნეტს. შემხედე კამერაში. არა ინტერნეტს. ჭირდება. ნეტავი რაში ჭირდება, არ ვიცი, მაგრამ ნუ კარგით. მოკლედ, ესეთ გეგმაა. ნახოთ როგორ ავითვისებთ ახლა. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ მიფრენია, ნახეთ რა სილამაზეა. ვეცდებით გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აი, აქ პატარაზე გავხურდებით. აი ამ ადგილებში. მე აი ესე გავალთ. წავალთ და ნუ ნახოთ რა იქნება. შევეცდებით ყველაფერი გავაკეთოთ ისე, როგორც საჭიროა. აი პრინციპში აიქაც შეიძლება რაღაცების გაკეთება. იქაც Tell me, don't you know?